უმუშევრობის მაჩვენებლებზე პანდემია უარყოფითად დაისაღება. 2021 წლის პირველ კვარტალში საქართველოში უმუშევრობის დონე 3.7% გაიზარდა და 21.9% გახდა. ამავე პერიოდში დასაქმების დონე შემცირებულია 4.2% და 37.7% შეადგენს. სულ იანვარ-მარტში საქსტატის მონაცემებით 1.129.700 კაცი იყო დასაქმებული. უმუშევრად კი 317.500 პირი მიიჩნევა. აღსანიშნავია, რომ 2021 წლის პირველ კვარტალში დაქირავებულთა წილი დასაქმებულთა საერთო რაოდენობის 79.4%-ია. 1.2%-ით ნაკლები წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ სახელმწიფომ სამუშაო ძალის გადამზადებას და შრომის ბაზარზე მათ გააქტიურებას ხელი უნდა შეუწყოს. დასაქმებულების რაოდენობა შემცირებულია დაახლოებით 113.000 ადამიანით. ანუ დაახლოებით 130.000 ნაკლები პოზიცია, ასე ვთქვათ, დღეს, რომელიც არის დაკავებული დასაქმებული ადამიანების მიერ. რეალური რეცეპტი იმისთვის, რომ უმუშევრობის დონე შემცირდეს, ეკონომიკურად მოსახლეობის აქტიურობა გაიზარდოს, არის ეკონომიკის გახსნა და იმ შეზღუდვების შემსუბუქება, რომელიც დღეს ეკონომიკაშია. შესაბამისად, ვაქცინაციის პროცესის დაჩქარება, ზოგადად COVID სიტუაციის მართვა არის ალბათ მთავარი გასაღები იმისათვის, რომ ერთის მხრივ აღდგეს ეკონომიკური აქტივობა და მეორეს მხრივ დაბრუნდეს ის სამუშაო ადგილები, როგორც მინიმუმ, რომელიც ეკონომიკაში იყო.